გამარჯობა. წარმოგიდგეთ PSP-ს მიმდინარე კვირის ჯამთველობის პროგნოზს. დასავლეთ საქართველოში სინოპტიკოსების ვარაუდით, კვირის დასაწყისში ღრუბლიანი, კვირის ბოლოს კი წვიმიანი ამინდია მოსალოდნელი. დასავლეთ საქართველოს გერძები საკმაოდ მრავალფეროვანი და გემრიელია. ბევრ მათგანში მრავალი სუნელი გამოიყენება და თუ გვაქვს კუჭნაწლავის ქრონიკული დაავადება, მოერიდეთ ცხარეს, მარილიანს და ნიგვზიანს. ჩივილების ინტენსივების შემთხვევაში აუცილებლად მიმართეთ ექიმს. აღმოსავლეთ საქართველოში ცვალებადი ამინდია მოსალოდნელი. აქაც მზიან ამინდს წვიმიანი დღეები ანაცვლებს. თუ გაქვთ საჭმლის მომნელებელი სისტემის ჩივილები, მოერიდეთ ცხიმიას, ხორცის ნახარს და ძეხვეულს. გაითვალისწინეთ, რომ გაზაფხული ქრონიკული დაავადებების გამწვავების პერიოდია. სადღესასწაულო დღეების დასრულების შემდეგ გულძმარვის, მუცლის ტკივილის და სხვა მსგავსი სიმპტომების არსებობის შემთხვევაში ნუგადადებთ ექიმთან ვიზიტს. თბილისშიც რეგიონების მსგავსად ცვალებადი ამინდებია მოსალოდნელი. თბილისელების დატვირთული რეჟიმის გათვალისწინებით გირჩევთ იყვებოთ არანაკლებ 3ჯერ ბოლოკვება არაუგვიანეს 20 საათისა. შეზღუდოთ გაზიანი სასმელების გამოყენება. მიიღეთ წყალი არანაკლებ ლიტრა ნახევრისა. გაზადეთ ფიზიკური აქტივობა, დაიძინეთ დღეს, გაიგვიძეთ ხვალ. შეგახსენებთ, რომ ძილისა და მენტალური ჯანმრთელობის დარღვევები მნიშვნელოვან გავლენას ახდენს საჭმლის მომნელებელი სისტემის დაავადებებზე. ეს იყო PSP-ს ჯანმრთელობის პროგნოზი. მომავალ შეხვედრაზე.